Sakartvelo Levante Diashvilis emshvidobeba urgzis olimpiuri 4-gzis msoplio da 3-gzis evropis chempioni kartveli Palavani 75 წლის ასაკში გარდაიცვალა. Მისი დამსახურებების ნუსხა დიდია, ის საქართველოს ისტორიაში ერთადერთი მოჭიდავე იყო, რომელმაც ჩემპიონის ტიტული 3 სხვადასხვა წონით კატეგორიაში მოიპოვა. Levante Diashvilis მიღებული აქვს Vahtang Gorgaslis სახელობის ორდენიც. Sportsmenis gardasvalebastan dakavshirebit tsukhareba gamotkves da ojakhs miusamzivre sakartvelos premier-ministrma kartuli otsnebis sapatio მდგომარეობდა ხელისუფლების წარმომადგენლებმა. Legenda წავიდა, Levante Diashvili გარდაიცვალა. Ასე ამცნო ჭიდაობის ეროვნულმა ფედერაციამ საზოგადოებას ლეგენდარული სპორტსმენის მსახიობის და საზოგადო მოღვაწის გარდაცვალება. Თავისუფალ ჭიდაობაში 2-გზის ოლიმპიური და 4-გზის მსოფლიოს ჩემპიონი. Ერთადერთი მოჭიდავე, რომელიც 3 წონით კატეგორიაში ოლიმპიური, მსოფლიოს და ევროპირველობები მოიგო. Იშვიათია, როცა ათლეტი სპორტის რამდენიმე სახეობაშია საუკეთესო. Თედიაშვილი აქაც გამორჩეული იყო. Თავისუფალი ჭიდაობის გარდა სამბოში კვარცხლბეკის უმაღლესი საფეხური მსოფლიოს თასსა და მსოფლიოს ჩემპიონატზე დაიკავა. Რო ჩადიოდა სპარსეთში, სპარსეთის შაჰი მის წინაშე ქეცციხრიდა. Imdena didi iqo Levante Diashvili. Sasauli mojidave, sasauli pirovneba. Su meuneboda, chemo kumiro, sheni gulistvis davitsqe chidaoba tavisval chidaobashi, tore sambos chidaobdi meo. Da ai daiqo tavisupali da ik ratma unda mis gvertchi videki da raski gaaketa man. Scapsi mocidaevi titorolam soplioși. Adamieni romamat sportul cariera și iset simagles miacția romelic ateulobit slebis șemdegat scanu meurebelia. Levante Diashvilis megobrebi emșudobebian. Ძალიან დიდი კაცი იყო და ძალიან უნდა ვიცოდეს რომ ეგეთი ხალხი ევრი არ არის საქართველოში. Აი ეგეთი რომელიც აი რა ვიცი რასაც მოინდომებს აკეთებს. Წინვალე სპორტსმენი იყო, საუკეთესო სპორტსმენი იყო. Მას ერთ შედეგის მქონე სპორტსმენი საქართველოს არ ყოლია. Ისო კარგი პიროვნება. Წინვალე მეგობარი, მინდა გითხრათ. Თავი კაცი უნდა იყოს კაცურიო და ლევანი მართლა კაცური კაცი იყო და ესე იცხოვრა და ესე მოღვაწეო ყველა სხვა მიმართ ყველა მიმართულებით. დაით მიდიხარ ვიდეო. ფელავში. ეს დრო ხომ უნდა გაუყიდო ჩემ ძმა სიმონასა. Sporti da ხელოვნება, ან პირიქით. Levante Diashvili საჭიდაო ტატამის მიღმაც გამორჩეული და ნიჭიერი იყო. Ხარება და გოგია ფილმი, რომელშიც მსოფლიოს ჩემპიონმა მთავარი როლი შეასრულა. Ამ როლზე რეჟისორ გიორგი შენგელაიას მისი დათანხმება გაუჭირდა, თუმცა საბოლოოდ ისე ითამაშა, რომ Levante Diashvili აზიის და აფრიკის კინოფესტივალებზე მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისთვის დააჯილდოვეს. Თავად ამბობდა, რომ ეს პრიზი ყველა მოპოვებულ ოქროს მედალს ერჩივნა. გოგია კენკიშვილი მისი პირველი კინო როლი იყო. Მეორე სამსახიობო გამოცდილება რამდენიმე წლის წინ მიიღო. Levante Diashvili ლევან კოღუაშვილის ფილმში მეოთხე ბრაიტონი მთავარ როლს ასრულებს, სადაც რეჟისორი სიუჟეტში ემიგრაციაში მყოფ ქართველებს ეკუთვნება. მეოთხე ბრაიტონში შესრულებული როლისთვის Levante Diashvilმა ნიუ-იორკში ტრაიბეკას საერთაშორისო კინოფესტივალზე საუკეთესო მსახიობის ჯილდო დაიმსახურა. Მთელი ცხოვრება ვიჭიდა და შეცარ ვიჭიდა. ფილმი 2022 წლის ოსკარზე იყო წარდგენილი. Ერთხელ მივედი რჩევი საკითხავად გიორგი შენგელაიასთან, რომელსაც გადაღებული იყო ის ხარება და გოგიაში. Მე მეთქვა, ბატონ გიორგი, რას ფიქრობთ? ლევანზე ფიქრობ, მაგრამ მაინც ასაკშია, ცოტა ჯანმრთელი როგორ და ლევან გიორგი, ბატონო გიორგი, მაშინ მითხრა, რომ ლევანთე დედაშვილი არის სოფლიო დონის არტისტიო რა. Და აი მართლა საოცარი ნიჭიერი კაცი იყო რა, ესე იგი ხარია ნიჭიერები და უცხო მრავალხრი ნიჭიერები არიან რა. აი ლევანი იყო ეგეთი რა, იმიტომ რომ ყველაფერში რაც ხელი მოგიდა, ყველგან წარმატებას მიაღწია და სპორტზე ავლაპარაკო ფენომენალური რეპუტაცია აქვს თელსოფლიოში. მე მახსოვს, თქვა როგორ ხდებოდა იგი ნიუ-იორკში ეს ყოფილი მოჭიდავეები და რამხელა სახელი აქვს. ლეგენდარული სპორტსმენის გარდაცვალებას გამოეხმაურა საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ლევანთე დიაშვილმა საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთმა ყველაზე ტიტულოვანმა ფალავანმა, 2-გზის ოლიმპიურმა და 5-გზის მსოფლიოს ჩემპიონმა შორს გაუთქვა სახელი სამშობლოს და წარუშლელი კვალი დატოვა სპორტულ სამყაროში. სამძიმარს უცხადებ ლევანთე დიაშვილის ოჯახს, ახლობლებს, გულშემატკივრებს, მთლიანად ქართულ საზოგადოებას. წერს ირაკლი კობახიძე.
სამძიმრის წერილი გაურცელა ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ. ბიძინა ივანიშვილი წერს, რომ ფასდაუდებელია ლევან თედიაშვილის წვლილი ქართული ჭიდაობის განვითარებისა და პოპულარიზაციის საქმეში. Არამხოლოდ თავისი სპორტული მიღწევებით, არამედ პიროვნული თვისებებით. ლევან თედიაშვილი მუდამ იქნება მომავალი თაობისთვის მისაბაძი პიროვნება. Აღნიშნულია ბიძინა ივანიშვილის სამძიმრის წერილში, რომელსაც ქართული ოცნება აორცელებს. Levan Tediashvili, sportsa da kinoshi gaceuli ghvatslistvis, samgzis sakartvelos tslis sportsmeni, Vakhtang Gorgaslis sakhelobis ordenis mplobeli, Tbilisis sapatio mokhalake da chidaobis saertashoriso federatsiis didebis darbazis tsevri iqo.